ნასყიდაშვილი, SkyWay community speaker-ი და ინვესტორი. კვალიფიკაციით მე ვარ ექსპერტი. წინა წლებში მუშაობდი სახელმწიფო და მუნიციპალურ სტრუქტურებში წამყვან თანამდებობებზე. ამჟამად მე მაქვს სოფლის მეურნეობის ბიზნესი და ამ საქმიანობის პარალელურად აქტიურად ვარ ჩართული SkyWay-ს სინედიანი სატრანსპორტო ტექნოლოგიის განვითარების პროექტში. მეგობრებო, რა არის SkyWay-ს სინედიანი ტექნოლოგია? SkyWay-ს სინედიანი ტექნოლოგიის შესახებ რომ გითხრათ, კვალიფიციური პასუხი, მოდით პატარა გადახვევა გავაკეთოთ. ყველა ვიცით თანამედროვე პირველი დონის ტრანსპორტი. გზავრობთ ამ ტრანსპორტით, ვიყენებთ მას, ვერ ჩვენგან ყველა საკუთარი. დღეს აღარავის უკვე ასეთი გადაჭეტილი გზები და მაგისტრალები, დიდ თუ მცირე ქალაქებში და დასახლებებში, ასევე აი ასეთ საპორტო ზონებში შექმნილი აი ასეთი მდგომარეობა. პირველი დონის ტრანსპორტი, მეგობრებო, დღეს უკვე არის დიდი დილემის წინაშე. თუ ადრე ის სასიკეთო გავლენას ახდენდა ადამიანის ცხოვრებასა და შემოქმედებაზე, დღეს პირიქითაა. მრავალ საფრთხეს უქმნის ადამიანს, ეკოლოგიას, ბუნებას, მის განვითარებას და მის მომავალს. მოდით განვიხილოთ ეს საფრთხეები. დავარქვათ მათ პრობლემები. პირველი დონის ტრანსპორტის პრობლემებიდან მე ნათქვამდე ბევრი პრობლემა აქვს, მაგრამ მე გამოვყოფდი 4 ძირითადს. ესენია: გადატვირთული გზები, უსაფრთხოების არარსებობა, გარემოს დაბინძურება და დიდი ენერგეტიკული ხარჯი. პირველ პრობლემაზე ნაწილობრივ უკვე ვისაუბრე და მეტად აღარ გავამახვილებ ყურადღებას, რადგან თითოეული თქვენთაგანი ყოველდღიურად კარგად ხედავთ მას, როდესაც გარეთ გამოვდივართ, როდესაც ნახულობთ უამრავი რაოდენობით ტრანსპორტს, როდესაც ჩდებით მასში, როდესაც მოუყვებით საცობებში და როდესაც გვაგვიანდება, როდესაც ნერვიულობ და ერთი სიტყვით ვართ არა ხელსაყრელ მდგომარეობაში. რაც შეეხება უსაფრთხოების არარსებობას, ეს სამწუხაროდ ნაცნობი თემაა, რადგან ხშირად ვართ მომწრენი ავტოავარიების და არც თუ იშვიათად აი ეს ინციდენტები მთავრდება ადამიანის სხეულის დაზიანებით. და არის შემთხვევები, რომ ფატალური შედეგითაც მსხვერპლით. ეს რეალობაა, მეგობრებო. ამაზე თვალს ვერ დავხუჭავთ, ამას ვერ გავექცევით. ეს დღეს ხდება ასე. თითქმის ყოველი ფეხის ნაპირზე. შემდეგი პრობლემა ეს არის გარემოს დაბინძურება. მოდით ნახოთ, როგორ ხსნის გარემოს დაბინძურებას ვიკიპედია. აქ ასეთი განმარტება არის დაბინძურების. დაბინძურება ეს არის დამბინძურებელი ნივთიერებების მოხვედრა ფიზიკურ გარემოში, რაც იწვევს მის ხარისხობრივ ცვლილებას, ცვლის ფიზიკურ სისტემებს და ზიანს აყენებს ან დისკომფორტს უქმნის ცოცხალ ორგანიზმებს. ადამიანთა საქმიანობა სერიოზულ ზიანს აყენებს გარემოს. გარემოს დაბინძურება სატრანსპორტო საშუალებათა ფუნქციონირების შედეგად, აი ამის შედეგად წამოქლილი ნარჩენებიც იწვევს, რომლებიც ჰაერსაც აბინძურებს, წყალსაც და ნიადაგსაც. ერთობლივად კომპლექსში აბინძურებს აი ამ მთლიანად გარემოს, ჰაერს, წყალს და ნიადაგს. ეს სლაიდი, ახლა გაჩვენებთ მე სლაიდს, თვალსაჩინო მაგალითია, რადგან ყველა პირველი დონის ტრანსპორტი გარემოში გამოავრცელებს მეტნაკლები რაოდენობით მავნე გაზებსა და ნივთიერებებს. ეს იმიტომ რომ ყველა შიდა ძრავა მოიხმარს მიწის წიაღიდან მოპოვებულ საწვავს. ეს საწვავია ნახშირი, გაზი, ნავთობი, ასევე ნავთობისგან წარმოქმნილი პროდუქტები, ბენზინისა და დიზელის საწვავი. წარმოგიდგენი, აქ რა მასშტაბებია. ტრანსპორტის მთელ მსოფლიოში მოძრავი ტრანსპორტის 91% მოიხმარს ამ საწვავს, წიაღისეულის საწვავს. და ვინ იცის ეს 91%, რამდენი მილიონი და ან იქნებ მილიარდი მანქანაცაა. კიდევაც კარგად უძლებს ამ დატვირთვას დედამიწის ეკოლოგია და გარემო. მაგრამ აბა შევხედოთ სლაიდებს, განა ეს გაძლება?
ნახეთ როგორ გარემოში ცხოვრობს დღეს ადამიანი და ცოცხალი ბუნება. ისინი სერიოზულად ზიანდებიან, განიცდიან მუტაციას და არცთუ იშვიათად იღუპებიან კიდეც. ადამიანს გაჰყავს ავტომაგისტრალები და სარკინიგზო გზები, აფეთქებს მთებს და აკეთებს გვირაბებს, სერიოზულ ზემოქმედებას ახდენს გარემოზე, ხმელეთზე და ცვლის კიდეც მას. აი სწორედ ბუნებაც ძალით პასუხობს ადამიანის მხრიდან მოძალადეობას. ეს ნიშნავს, ნახეთ, როგორ არის გადაფარული ქვიშით მაგისტრალი, არის ნამქერი სარკინიგზო გზაზე, ჩანგრეულია საავტომობილო გზა. ბუნებაც დარტყმას დარტყმითვე პასუხობს, იმიტომ რომ ქმედება ყოველთვის იწყებს, იწვევს უკუქმედებას და ასე ხდება მეგობრებო. ბუნებაც პასუხობს ადამიანს აი ამ უხეშ ჩარევებზე. და სწორედ უხეში ჩარევის გამო მსოფლიო ბანკის მონაცემებით ჰაერის დაბინძურებას მთელი მსოფლიოსთვის წელიწადში 225 მილიარდი დოლარის ზარალი მოაქვს. თუ სიკვდილიანობით გამოწვეულ ზარალს ცხოვრების ხარისხის გაუარესებით მიყენებულ ზიანსაც დაუმატებს, საერთო ზარალი 1 ტრილიონ დოლარს მიაღწევს. წარმოგიდგენიათ, 1 ტრილიონი დოლარი. და ამ აქვს ასეთი სლაიდი, რომ 50 ქვეყანას შორის 2018 წლის მონაცემებით საქართველოში პროცენტულად ყველაზე მეტი ავარია დასრულდა მსხვერპლით. ეს სავალალო შედეგია. აი აქ ამ წლის განმავლობაში და შემდეგ წლებშიც და წინა წლებშიც ჩვენ გვინახავს და ჩვენ მომსწრენი ვართ და ჩვენ ახლობელი ადამიანების მოხდრილან აი ასეთი ფატალური შედეგის მსხვერპლნი. მეგობრებო, იყო მცდელობები, რომ გაეკეთებინათ ასეთი სიტუაციები, რომ აიყვანოთ ტრანსპორტი მეორე დონეზე, განეტვირთოთ დედამიწის სახმელეთო გზები და მაგისტრალები. მაგრამ ეს არ დამთავრდა აი ამ ტრანსპორტის მაინც და მაინც განვითარებით. ყველა ქვეყანაში არ ექნა ეს ტრანსპორტი განერგილი. ეს მხოლოდ ერთეულ ევროპის ქვეყანასა და ჩინეთში მოხდა აი ასეთი ტრანსპორტების აყვანა მეორე დონეზე. მაგრამ ამან ვერ გამოიწვია ის მთავარი შედეგი, ის პრობლემები ვერ მოხსნა, რაც ჰქონდა პირველი დონის ტრანსპორტს. მხოლოდ და მხოლოდ აქ იყო აყვანილი ტრანსპორტი მეორე დონეზე და შედარებით იყო საშუალება, რომ თუ კი ასეთი ტრანსპორტი დაინერგებოდა მთელ მსოფლიოში, იქნებოდა განტვირთვა დედამიწის ზედაპირზე მქონე გზების და მაგისტრალების. მაგრამ რა თქმა უნდა, ასე არ მოხდა. გარდა ამისა, ჩვენ რომ ვლაპარაკობთ გარემოს დაზიანებაზე, დაბინძურებაზე და ასეთ უარყოფით მაჩვენებლებზე, უნდა გავითვალისწინოთ, რომ აი ეს გამონაბოლქვები ზრდიან ჰაერის ტემპერატურას და კიდევ უფრო დიდ საფრთხეს უქმნიან სამყაროს. ჯერ ერთი, დნება მყინვარები, მაღლა იწევს ზღვის დონე, ჩაძირვით ემუქრება ხმელეთის გარკვეულ ფართობებს, მათ შორის დასახლებულ პუნქტებსაც და სასარგებლო სავარგულებსაც. მეორეც, დათბონვარება, ანუ ტემპერატურის მატება იწვევს მიწის გაუდაბნოების პროცესებს. შორს რომ არ წავიდეთ, აგერ ალბათ ჩემი რაიონი, დედოფლის წყარო და შირაქის ველი. ჩემს თვალწინ ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში საკმაოდ შესამჩნევად მიმდინარეობს მიწის ნახევრად გაუდაბნოების პროცესი. მისი უარყოფითი კვალი დაეტყო ნებისმიერი სასოფლო-სამეურნეო კულტურის მოსავლიანობასაც და აქ მოქმედი ბიზნესების და აქ მშრომელი ადამიანების ჯიბესაც, რა თქმა უნდა. აი თუნდაც გასული წელი დავთავრდა სავალალო შედეგით. იმდენად ძლიერი იყო ქვალვა, რომ მთელი რაიონის მოსახლეობა ღალებში ჩავარდა. წარმოგიდგენიათ, აი ასეთი სიტუაციები განამარტო უშლის ხელს და უშეტ ეკოლოგიას და გარემოს დაბინძურებას იწევს. არამედ ზარალითაც გამოიხატება, რასაც ხალხი, ადამიანები თავიანთი ბიზნესის, თავიანთი საქმიანობის, თავიანთი შრომის შედეგად
ვერ აღწევენ იმ მაჩვენებლებს, რასაც უნდა მიაღწიონ. არაც შეეხება მეოთხე პრობლემას, აშკარაა, რომ მეოთხე პრობლემა ეს არის დიდი ენერგეტიკული დანახარჯები. აშკარაა, რომ დიდი კაპიტალური და მატერიალური ხარჯები სჭირდება თანამედროვე ტრანსპორტს, პირველი დონის ტრანსპორტს, თანამედროვე რკინიგზას, თანამედროვე ავტოსატრანსპორტო ქსების კეთებას, მათ ექსპლუატაციას, საწოვით მომარაგებას აი ამ ტრანსპორტისას. მე უნდა აღნიშნო, რომ აქედან გამოსავალი შესაძლებელია, რომ არსებობდეს. აი ახლა მინდა პასუხი გავცემ იმ შეკითხვას, რაც დასაწყისში დავსვი. რა არის SkyWay-ს ინოვაციური ეკოლოგიური ტექნოლოგია? ჩვენ და საბედნიეროდ გამოჩნდა ინოვატორი ადამიანი, აკადემიკოსი ბატონი ანატოლი უნიცკი, რომელმაც მოძებნა ყველა ამ პრობლემის გადაჭრის საშუალება. მან გამოიგონა, დაამუშავა და ყველას თვალწინ სააშკარაოზე გამოიტანა ახალი SkyWay-ს ინოვაციური ეკოლოგიური ტექნოლოგია. 2014 წელს ლონდონში ინგლისის იურისდიქციაში დააფუძნა კომპანია და გამოაცხადა კრაუდფანდინგი, რითაც მსოფლიოს მრავალი ქვეყნის მოქალაქეს მისცა საშუალება გამხდარიყო ამ უდიდესი კომპანიის ტექნოლოგიის წელის ფლობელი. სწორედ ანატოლი იუნიცკის ეკუთვნის აი ეს ფრაზა. უნდა გითხრათ, რომ ეს ფრაზა ძალიან დიდი თავდაბლობითაა ნათქვა, იმიტომ რომ თვითონ ბატონი ანატოლი იუნიცკი გამოირჩევა ესეთ თავდაბლობით და ასეთ კეთილშობილი ადამიანია. მე ეს ფრაზა ვთარგმნე ქართულად და აი ასე ითარგმნება, თუმცა ვერ შეგიძლიათ რუსულადაც წაიკითხოთ. ჩვენ ვქმნით სატრანსპორტო ინფრასტრუქტურულ დარგს, რომელიც თავისი პოტენციალით არ ჩამოუვარდება საავიაციო, სარკინიგზო და ავტოსაქსელო დარგებს. და მართლაც ეს ასეა, არ ჩამოუვარდება კი არა ძალიან ბევრ მაჩვენებელში. ამეტებს კიდეც SkyWay-ს ტექნოლოგია ყველა პირველი დონის ტრანსპორტს. ამ სლაიდზე ნაჩვენებია SkyWay-ს ტრანსპორტის სავალი გზის სიმის, ანუ რელსის განივი ჭრილი. რა არის SkyWay-ს სატრანსპორტო ტექნოლოგიის რელსი, ანუ სიმი, ანუ მისი სავალი ნაწილი? აქ არის ნაჩვენები, როგორც გითხარით, განივი ჭრილი და მის კორპუსში ჩამონტაჟებული არის სიმები, ეგრეთ წოდებული სიმები, რომლებიც წინასწარ დაძაბულია და წინასწარ დაჭიმულია და მას შეუძლია თავისთავად აიღოს ძალიან დიდი ძალებით დატვირთვა. აი ეს კორპუსი შევსებილია სპეციალური შემავსებლით. ამ შემავსებელსაც აქვს თავისი მრავალმხრივი დატვირთვა. ჯერეთი ეს შემავსებელი აფიქსირებს აი ამ სტრუნებს, რომ ისინი მოძრაობაში არ მოვიდნენ და აფიქსირებული არიან. მეორე შემთხვევაში ეს იცავს კორპუსს, მედეგობას მატებს მთლიანად სავალ ნაწილს, სიმს, მთლიან რელს, და შემდეგ ის იცავს ხმაურისგან. ანუ როდესაც მატარებლები მოძრაობენ, SkyWay-ს ტრანსპორტი მოძრაობს, ის არ გამოსცევს ჩვეულებრივი მატარებლის ხმაურს, გავს ხმაურს. როდესაც ჩვეულებრივი მატარებელი მოძრაობს, იქ მონოტონური ხმაური შემაწუხებელია და ჩვენ ხშირად გვიგრძნია კიდეც, რომ ეს მაინც და მაინც კარგად არ მოქმედებს ჩვენს განწყობაზე. აქ ასე არ არის, ხმაური სრულიად ჩახშულია. მაგრამ თვითონ ვარ მომსწრე, როდესაც აი ამ ტრანსპორტში ვიჯექი მე და ვიარე, ეს იყო ბელარუსში, მინსკის მახლობლად, პატარა ქალაქ მარინა კორკაში. საერთოდ არის მის ხმაური, როდესაც ამ ტრანსპორტით მოძრაობ. შემდეგ SkyWay-ს, ახლა მოდით განვიხილოთ ეს ასეთი საკითხი: როგორ პასუხობს SkyWay-ს ტრანსპორტი პირველი დონის ტრანსპორტის 4 პრობლემას? ანუ როგორ გადაჭრა ბატონმა ანატოლი იუნიცკიმ ის 4 პრობლემა, რომელიც ახასიათებს პირველი დონის ტრანსპორტს? პირველი, როგორც ვეცით, ეს იყო
და ეს არის გადატვირთული გზები და მაგისტრალები, ქალაქის ქუჩები, საპორტო ზონები. აქ რა ხდება SkyWay-ს სატრანსპორტო ტექნოლოგიის მხრივ? როდესაც დაინერგება SkyWay-ს სატრანსპორტო ტექნოლოგია, არ შეიქმნება გზებისა და მაგისტრალების გადატვირთვა პირველ დონეზე, რადგან ის იმოძრავებს მეორე დონეზე, 3-4 მეტრიდან 100 მეტრის სიმაღლეზე გაჭრია ლანდშაფტი და თვითონ ის არეალი, როგორ საშუალებას იძლევა რა, სიმაღლეზე შეიძლება იყოს აყვანელი SkyWay-ს ტრანსპორტი. რა თქმა უნდა, თავიდან იქნება აცილებული სიტუაციები, რადგან ის აბსოლუტურად უსაფრთხოა. და რატომ არის ის უსაფრთხო? იმიტომ რომ აი აქ ნაჩვენები ამ სლაიდზე, რომ SkyWay-ს ტრანსპორტს გზის ორივე მხარეს დამონტაჟებული აქვს სპეციალური სისტემები, რომლებიც იცავს სატრანსპორტო საშუალებას გადავედნენ გზიდან. აი ეს მოწყობილობა არის მოთავსებული ყვითელ წრეში, ორივე მხარეს, ორივე რელსის მხარეს, მარჯვნივას და მარცხნივას. ეს მოწყობილობა იცავს ტრანსპორტი არ გადავარდება გზიდან. და რა თქმა უნდა, თუ ტრანსპორტი არ გადავარდება გზიდან, ის იქ გამორიცხულია ავტო საერთოდ ზოგადად ინციდენტი და შეჯახება. ამის გარდა ინტელექტი აქვს ჩადებული, ადამიანის ინტელექტი აქვს ჩადებული SkyWay-ს ტრანსპორტს. მას არ შეჭდება მემანქანე. ის მოძრაობს ავტომატურად. მოძრაობს და მუშაობს სენსორების მიხედვით. სენსორები, მეგობრებო, ავტომატურად არჩევენ წინაღობას, ტრანსპორტი ჩერდება უკვე რამდენიმე მეტრის მოშორებით, როდესაც იგრძნობს ეს ადამიანური ინტელექტი, რომ წინაღობა აქვს, ის ჩერდება. როგორც კი წინაღობას მოიხსნება წინაღობა, ის ავტომატურად აქცელებს მოძრაობას. აი ამიტომ აქ მოძრაობა და მგზავრობა და ტრანსპორტის გადაზიდვა უსაფრთხო იქნება. გარემოს დაბინძურება შემდეგი პრობლემა ვნახოთ. გარემოს დაბინძურებაზე რა ხდება და გარემოს ზემოქმედებაზე. როდესაც ჩვენ გაგყვავს ნებისმიერი პირველი დონის ტრანსპორტის გზა, აი მაგალითად გვინდა გავიყანოთ ა წერტილსა და ბ წერტილებს შორის ეს გზა, რას ვაკეთებთ, როგორ იქცევიან ასეთ შემთხვევაში? აუცილებლობას წარმოადგენს, რომ ა და ბ წერტილებს შორის ეს არეალი რაღაცნაირად მოსწორდეს ერთ სიბრტყეზე, ხო, ერთ დონეზე. როდესაც ერთ დონეზე ხდება მოსწორება აი ამ ტერიტორიის პირველი დონის ტრანსპორტისთვის, მაშინ ხდება ასეთი სიტუაცია: უნდა მოიჭრას ეს მთების და გორაკების მსგავსი მონაკვეთები, ამოისოს ხმული, ამოშრეს აი ეს წყალი და აქ დაიყაროს დიდი რაოდენობით მიწა, ან გადავიდეს, აგაიაროს აქ ძალიან ძვირად ღირებულმა ხიდმა. ეს ყველაფერი იწვევს ეკოსისტემების დანგრევას, მის დაზიანებას, აგრეთვე ხმელეთის ზედაპირის დაზიანებას. და თქვენ წარმოიდგინეთ, რომ აი აქ ამ არეალში ა და ბ წერტილებს შორის ბუნება განიცდის დაზიანებას, ხელყოფას და ცოცხალი ორგანიზმები და ცოცხალი ეკოსისტემები ნასკვდებიან. რა ხდება, როდესაც ჩვენ გაგყვავს SkyWay-ს სიმებიანი სატრანსპორტო ტექნოლოგიისთვის გზა? აქ ძალიან მარტივად ხდება აი ამ გზის გაყვანა. ა წერტილსა და ბ წერტილში ხდება ჩაანკერება დგარების. შემდეგ აი ამ დგარებზე გადაიჭიმება ჩვეულებრივ SkyWay-ს რელსი, SkyWay-ს სიმებიანი ტექნოლოგიის რელსი და ამ რელსზე ხდება ტრანსპორტის მოძრაობა. აბსოლუტურად შენარჩუნებულია გარემო, აბსოლუტურად შენარჩუნებულია ეკოსისტემები და ცოცხალი ორგანიზმები. არანაირი ზემოქმედება არ ხდება დედამიწის ზედაპირზე, არანაირი ხელყოფა, არანაირი უხეში ჩარევა და ეს ყველაფერი პირველადი სახით ისევ შენარჩუნებელია. და ახლა თქვათ ასეთი, ნახოთ ასეთი სლაიდი. ეს არის უკვე იმის მაჩვენებელი, თუ რა საწოვი და რა სიტუაციები სჭირდება SkyWay-ს ტრანსპორტს და მასთან შედარებულ ჩვეულებრივ პირველი დონის
გონის მანქანას, ავტომანქანას. უბრალოდ აქ ჩვენ გვაქვს ნაჩვენები აეროდინამიკური წინააღმდეგობის მაჩვენებელი, რომელიც SkyWay-ს ტრანსპორტისთვის გაცილებით ექვსჯერ მაინც დაბალია, ვიდრე ჩვეულებრივი პირველი დონის ტრანსპორტისთვის. იმიტომ რომ როდესაც პირველი დონის ტრანსპორტი მოძრაობს, მასზე აი ისრებით ნაჩვენებია, როგორი წინააღმდეგობები მოქმედებენ. წინააღმდეგობა მოქმედებს ქარის და ჰაერის წინიდანაც და ამ ავტოტრანსპორტის უკან მხრიდანაც, მაგრამ თუ ჩვენ ამას ჩვენ განვხილავთ SkyWay-ს ტრანსპორტში, იმის გამო რომ SkyWay-ს ტრანსპორტი არის აეროდინამიკური, მას ეს წინააღმდეგობა არ აწუხებს. ჰაერის ტურბულენტობა მას არ მოქმედებს. სწორედ ამის მიზეზია, რომ აი ეს აეროდინამიკური წინააღმდეგობის მაჩვენებელი ექვსჯერ მეტი არის დაბალი. ეს რას ნიშნავს? SkyWay-ს ტრანსპორტს იგივე საწოვით რომ ყოფილიყო მოძრავი, როგორც ავტოტრანსპორტი, ექვსჯერ ნაკლები საწოვი დასჭირდებოდა ერთი და იგივე მანძილის, ერთი და იგივე სიჩქარით გავლენისთვის. მაგრამ ახლა შევხედოთ მეორე მხარეს. SkyWay-ს ტრანსპორტი ხომ ინოვაციური ეკოლოგიურია. ის ხომ არ მოიხმარს არანაირ წიაღისეულს აწევს, არც ბენზინს, არც გაზს, არც დიზელს, არც ელექტროსადგურების მიერ გამომუშავებულ ენერგიას. აქედან დასკვნა, რომ SkyWay-ს ტრანსპორტი იმდენად არის ეკონომიური, იმდენად ნაკლებს მოიხმარს, თუნდაც მე ხო როგორც აღნიშნე, საწოვით მოძრაობდეს, მაგრამ რაკი საწოვით არ მოძრაობს, სიარესეული საწოვი არ სჭირდება მას, მას არ აქვს რაკი შიდაწვის სწრავა, ის უფრო აბსოლუტურად და უფრო მეტად არის ეკონომიური და დაბალი თანხების დაბანდებადი. ამ დროს SkyWay-ს ტრანსპორტს არ აყავს მემანქანე. აქვს აკუმულირებადი სისტემები. აი ეს აკუმულირებადი სისტემები მზის ენერგიას გარდაქმნის, მზის სინათლეს გარდაქმნის ელექტროენერგიას და მისი საშუალებით გადაადგილდება. ამიტომ აი SkyWay-ს ტრანსპორტს არ აქვს არანაირი გამონაპოლქვი. არის სწრაფი, არაბინძურებს გარემოს, სწრაფი და ჩქაროსნული. აქვს მემანქანე, ვიზუალურად ლამაზია, კომფორტულია და მის დანერგვა და აშენება შეიძლება ყველა კლიმატურ ზონაში. ეს იქნება ცხელი ქვეყნები თუ მარადყინულოვანი ადგილები. აქედან დასკვნა, რომ SkyWay-ს ტრანსპორტი, ამიტომ ვამბობთ, რომ SkyWay-ს ტრანსპორტი არის ეკოლოგიური. ეკოლოგიური იმიტომ, რომ ის არანაირად არ აბინძურებს გარემოს და არანაირად არ აწუხებს თავისი მავნე გამონაბოლქვებით ბუნებას, ეკოლოგიას და ჰაერს. შემდეგ SkyWay-ს ტექნოლოგია. აი ჩვენ გვაქვს ეს შესანიშნავი სლაიდი, სადაც თითქმის ყველა პრობლემის გადაწყვეტა არის მოყვანილი, რაც კი პირველი დონის ტრანსპორტს ახასიათებს. მე ნაწილობრივ ესენი ჩამოვთვალე, მაგრამ ერთდროულად ერთ სლაიდზე ყველა ეს მაჩვენებელი არის მოყვანილი და მაინც მინდა რომ თქვენი ყურადღება მივაპყრო ამას. ნახეთ, აქ არის დიაგრამები, ლურჯი ფერით ნაჩვენებია ყველა სხვა პირველი დონის ტრანსპორტი, ხოლო მწვანე ფერით არის ნაჩვენები SkyWay-ს ტრანსპორტის დიაგრამები. აი გადავხედოთ ჰორიზონტალურად გავყვეთ. პირველი არის კაპიტალური დანახარჯები, შემდეგ ექსპლუატაციის ხარჯები, შემდეგ ენერგეტიკული ხარჯები, გადატვირთვის მაჩვენებელი. დაბლა მეორე ხაზზე ნაჩვენები არის ეკოლოგიური სიტუაცია, როგორ მკლავდება ეკოლოგიური სიტუაციას აი ეს ყველა სახის ტრანსპორტი, ასევე უსაფრთხოების მაჩვენებელი. შევხედოთ ყველა სფეროში, ყველა მაჩვენებელში SkyWay-ს ტრანსპორტს აქვს უკეთესი მაჩვენებელი, როგორც კაპიტალური ხარჯებში, ისევე ჩამოცვლილ სხვა ყველა მაჩვენებელში. ერთადერთი რაშიც აქვს მაღალი მაჩვენებელი, ეს არის გამტარუნარიანობა. ეს გამტარუნარიანობა ნიშნავს, რომ ერთი და იგივე დროში, ერთი და იგივე მანძილზე SkyWay-ს ტრანსპორტი გადატვირთავს უფრო დიდი რაოდენობით ტვირთებს და ამგზავრებს უფრო დიდი რაოდენობით ადამიანს. ეს არის მისი კიდევ ერთი საუკეთესო მაჩვენებელი. SkyWay-ს ტექნოლოგია ყოველწლიურად მონაწილეობს ხოლმე ყველა
მსოფლიოს ყველა სხვადასხვა ტექნოგამოფენაში. მიღებული აქვს 83 სერტიფიკატი და მისი დანერგვა არის შესაძლებელი ყველა ქვეყანაში, მსოფლიოს ყველა ქვეყანაში. ანატოლი იუნიცკის ხარში უდგას ძალიან მაღალ კვალიფიციური ინჟინერ-ტექნოლოგიური კადრი, ათასობით ადამიანი, 1000-ზე მეტი თანამშრომელი და 900,000-ზე მეტი, და თანდათანობით უფრო და უფრო ემატება აი ამ აქტიურ ინვესტორთა არმიას ახალი და ახალი ინვესტორები. მეგობრებო, იუნიცკის საწარმოში, აი ამ იუნიცკის საწარმოში, რომელიც წინა სლაიდზე გაჩვენეთ, აგებულია და შექმნილია 11 სახეობის ტრანსპორტი. აქედან 7 არის სამგზავრო და 4 არის სატრანსპორტო, მათ შორის ძალიან დიდი ტვირთმზიდაობის მქონე კონტეინერებიც. ბელარუსში, მინსკის მახლობლად, პატარა ქალაქ მარინა-გორკაში, წეღან ვახსენე, გაშენებულია უნიკალური ეკოტექნოპარკი, სადაც იქნა ტესტირებული, გამოცდილი და სერტიფიცირებული. ხოლო სერტიფიკაცია ჯერ არ ჩატარებია. 500 კმ/სთ სიჩქარის მქონე ტრანსპორტს, რადგან მას სერტიფიცირებისთვის, ამ ტესტირებისა და გამოცდებისთვის ეს არეალი არ აკმაყოფილებდა. დაახლოებით 25-30 კმ შეხდება მის ყველანაირი გამოცდას, იმიტომ რომ 500 კმ/სთ სიჩქარი უნდა განავითაროს, უნდა იყოს ტესტირებული. სიჩქარის განვითარებაზე, დამოხრუჭებაზე, ყველანაირ სიტუაციებში, უსაფრთხოებაზე და ამიტომ 30 კმ დაახლოებით ტრასა შეხება მას. და მიღებულია და დაგეგმილია, რომ აი ამ ტრანსპორტმა ტესტირება გაიაროს არაბეთის გაერთიანებულ ემირატებში და შემდეგ მიიღებს ის სერტიფიკატს დაწონებული ვარ, იმიტომ რომ მას აქვს კიდე უფრო კარგი და კიდე უფრო მნიშვნელოვანი მაჩვენებლები. როგორც აღნიშნეთ, აქ მარინა-გორკაში არის გაშენებული ყველა სახეობის ტრასა. აქ ყოველწლიურად იმართება ეკოფესტივალები, სადაც მონაწილეობს ხოლმე 10,000 კაცზე მეტი მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებიდან. მე პირადად ორჯერ ვარ ნამყოფი აქ ეკოტექნოპარკში, აი ასეთ ტრანსპორტში, ჯდარვარ, მისეერნია და ამითვალიერებია. აქ ძალიან კარგი ატმოსფეროა ხოლმე, ძალიან პოზიტიური ადამიანების არმია არის აქ. ყოველწელს სიტყვით გამოდის ხოლმე და გვესალმება და თავის ჩატარებული მუშაობის ანგარის გვაცნობს ხოლმე ბატონი ანატოლი იუნიცკი. თითქმის ყველა ადამიანის გულამდე მიდის ხოლმე ეს ადამიანი თავისი სიტყვით, თავისი კაცთმოყვარეობით და თავისი კეთილშობილი ხასიათით. და იქიდან ყოველთვის მოდევართ ხოლმე კარგი შთაბეჭდილებით, აჟიტირებულები და მე ხშირად ეს შთაბეჭდილებები გამიზიარებია კიდეც შემი გარემოსთვის. და როდესაც აი ეს შთაბეჭდილებები მომიყოლია, ძალიან ბევრ ადამიანს გამოუთქვამს სურვილი, რომ გაეკეთებინათ ინვესტიცია SkyWay-ს კომუნიტში და შეეძინათ აქციები. იმდენად მოსწონებიათ მათაც ეს. ზოგადად ადამიანებს მოსწონთ პირადი მაგალითი, პირადი დამოკიდებულება. როგორც შენ გადასცე მას ამა თუ იმ საკითხს, როგორი განწყობილებით, როგორი აჟიტირებით, როგორი კმაყოფილებით, ხო ეს ადამიანები მოდიან მერე. შენს გვერდით დგებიან, შენი პარტნიორები დგებიან და ერთად იწყებთ მუშაობას და ერთად იწყებთ საქმიანობას ნებისმიერ აი ასეთ დიდ კომპანიაში. ჩემთვის SkyWay სატრანსპორტო ტექნოლოგია არის ძალიან, როგორც ვთქვი, ძალიან შთამბეჭდავი და ძალიან მომწონს, რომ აი ამ კომპანიას ვუდგავარ გვერდში, ჩემი ძალიან პატარა შესაძლებლობებით და ვცდილობ, რომ გავავითარო ეს კომპანია და ეს ტრანსპორტი. გარდა იმისა, რომ ეკოტექნოპარკი არის მოთავსებული და გაშენებული მარინა-გორკაში, SkyWay-ს სატრანსპორტო
ტექნოლოგია დღეს რეალურ დროში და რეალურ სივრცეშიც დაინერგა არაბეთის გაერთიანებულ ემირატებში, კერძოდ შარჟასა და დუბაიში. აი ეს სლაიდი გვაჩვენებს ზუსტად აი ამ გრანდიოზული მშენებლობის და აი აქ წარმოებული მშენებლობების მიმდინარეობას და საერთო სახეს. შემდეგში არაბეთის SkyWay-ს ინოვაციური ცენტრი არაბეთის გაერთიანებულ ემირატებში, კერძოდ შარჟაში. ეს არის უმნიშვნელოვანესი ავანპოსტი აი ამ SkyWay-ს ეკოლოგიური ტრანსპორტის განვითარებისთვის. განა მარტო ახლო აღმოსავლეთში არა, მეგონი რომ მთელს მსოფლიოშიც. იმიტომ რომ ეს არის ძალიან ყველანაირად დახვეწილი ტრანსპორტი, ყველანაირად მორგებული ადამიანს, გარემოს, ეკოლოგიას და ყველანაირი ნიუანსი და ყველანაირი წვლილმანია გათვალისწინებული აი ამ ტრანსპორტის დაპროექტების, აგების და განვითარების დროს. აი ასეთი სლაიდები არის, ეს არის რეალური ფოტოები, რომლებიც გადაღებულია ამ არაბეთის გაერთიანებულ ემირატებში აი ამ ქსევის მშენებლობების დროს. აბსოლუტურად რეალური ფოტოა ეს ორი ფოტო, აი ესეც რეალური ფოტოა. მაქვს კიდე სლაიდები, რომლებიც აჩვენებენ თუ რა სილამაზეს ტრანსპორტი იქნება, როდესაც ბოლომდე დაინერგება. ეს არა მარტო არაბეთის გაერთიანებულ ემირატებში, არამედ სხვა ქვეყნებშიც. აი ასეთი ვიზუალით, აი ასეთი კომფორტულობით, აი ასეთი სილამაზით იქნება ის წარდგენილი მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში და ადამიანების წინაშე. გარდა იმისა, რომ ბატონი ანატოლი იუნიცკი მუშაობს სატრანსპორტო ტექნოლოგიაზე, ამის გარდა მუშაობს სხვა გლობალურ პროექტებზეც. უდიდესი ინოვაცია იქნება ეკოსახლების მშენებლობა, ნაყოფიერი გრუნტების შექმნა, გამოყენება და რაც თავარია, ხაზოვანი ქალაქების განლაგება, ახალი სიტყვა მსოფლიოს ურბანულ განვითარებაში, რაც კიდევ უფრო შეუწყობს ხელს გარემოს და ეკოლოგიის გაჯანსაღებას მთელ მსოფლიოში. ეს ერთი სულის ამორთქმით წავეკითხე აი ეს ფრაზა, იმიტომ რომ სიამოვნებს, რომ აი ასეთი სიახლეები ინერგება და ასეთი სიახლეების მომსწრენი უნდა ვიყოთ ჩვენ. ეს არის ზუსტად ის ეკოსახლები, ეკოგრუნტები, თავისი ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტებით, ხილით, მარცვლეულით, ნებისმიერი ბოსტნეულით და ეს არის ხაზოვანი ქალაქები, რაზეც მოგახსენეთ უკვე. რა არის ხაზოვანი ქალაქების იდეა და როგორ უნდა წარმოვიდგინოთ ის? უბრალოდ ძალიან მარტივად მინდა ვთქვა, რომ წინა საუკუნეებში, წინა ათასწლეულებში, გახსოვთ მეგობრებო, ჩვენ რომ კითხულობთ სხვადასხვა ქვეყნების ისტორიას, მოსახლეობა სახლდებოდა და მიყვებოდა მდინარეის ნაპირებს, იმიტომ რომ მდინარე იყო მათთვის მაცოცხლებელი ძალა. ახლა ასეთი სიტუაცია იქნება, როდესაც ხაზოვანი ქალაქები შეიქმნება. აქ იქნება თავარი, როგორც იქ მდინარის ფუნქციას, აქ შეასრულებს SkyWay-ს სატრანსპორტო ტექნოლოგიის გზა, სატრანსპორტო ტექნოლოგიის გზა. მას გაყვება დასახლებები, ქალაქები, საცხოვრებელი პუნქტები, სავარგულები, განაშენიანება და ეს იქნება ურბანიზაცია ხაზოვანი ქალაქების. და რატომ არის პერსპექტივაში და იდეაში აი ასე წარმოდგენილი? იმიტომ რომ SkyWay-ს ტრანსპორტს არ ექნება არანაირი გამონაბოლქვი, ის იქნება სწრაფი, ადვილად დააკავშირებს ორ სხვადასხვა წერტილს ერთმანეთთან. ადამიანებს ექნებათ საშუალება სწრაფი ტრანსპორტი სარგებლონ, ამავე დროს რა კი არ იქნება აქ გამონაბოლქვი და რა კი ეს არ იქნება სუფთა. სუფთა იქნება როგორც ჰაერი, როგორც მიწა, როგორც წყალი, ხო? აქ იქნება მოყვანილი ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტები,
აქ ეკოლოგიურად სუფთა ხილი, ბოსნეული, მარცვლეული, აქ იქნება სავარგულები, რომლებიც აბსოლუტურად სუფთა საკვებით მოამარაგებს ადამიანებს და ჩამფლელი ცხოვრების წესისთვის იქნება ძალიან ხელშემწყობი გარემო. ამაშია იდეა და აი ეს არის ჩადებული ხაზოვანი ქალაქების მშენებლობაში და ზოგადად ასეთ ურბანო პროექტებში. აი ასე წარმოუდგენია SkyWay-ს განვითარება და მთელი მსოფლიოს განაშენიანება ჩვენს ბატონ ანატოლი იონიცკის. აი ასე ხედავს ის სამყაროს მომავალს. შეხედათ, აი აქ სადგურებიც კი, სადაც ადამიანების ჩასხდომა და გადმოსვლა ხდება სატრანსპორტო საშუალებებიდან, აი ეს ეკოსადგურებიც კი არის აგებული და იქნება აგებული ეკოლოგიურად სუფთა მასალებით, გარდა იმისა, რომ მთლიანად ეს არე და მთლიანად ჰაერი, ნიადაგი და წყალი იქნება ეკოლოგიურად სუფთა მასალებიც იქნება ეკოლოგიურად სუფთა მასალებისგან წარმოდგენილი. მეგობრებო, აი ამ სლაიდს ყოველთვის რომ ხედავ, სიამოვნებს და ასე რაღაცნაირად გადატანითი მნიშვნელობით წარმოვიდგენ ხოლმე მას, რომ ეს არის SkyWay-ს ტრანსპორტი, ეს არის მეორე დონის ტრანსპორტი, სიმაღლეზე აყვანილი ტრანსპორტი. ამ სლაიდს ეძახინე არწივთა გადმოსახედიდან. დიახ, როგორც გავაკეთეთ პატარა ლირიული გადახრა, დიახ, როგორც ლაღი ამაყიდა ყოვლის შემცლე არწივი, ისევე ლაღია SkyWay-ს ტრანსპორტიც. მას მრავალმხრივი სიკეთე მოაქვს ადამიანისთვის და ვიცით, რომ ასუფთავებს გარემოს, ეკოლოგიას, ხელს უწყობს ადამიანს იცხოვროს ჯანმრთელი ცხოვრების წესით. ამ კომპანიის მეწილეებს თაღლაძობს ფინანსურ სიძლიერეს. საფონდო ბირჟაზე გასვლის შემდეგ თითოეული წილი გახდება აქცია და აი ამ თითოეულ აქციაზე დივიდენდს მიიღებს ყოველი ინვესტორი. რა თქმა უნდა, რაც მეტი აქცია ექნება ადამიანს, მით უფრო მეტი დივიდენდი და მეტი შემოსავლის მიღების საშუალება ექნება. დღეს, მეგობრებო, უკვე ისეთ ეტაპზე ვართ მისულები, რომ თავისი განვითარების მე-14 ეტაპის დახურვასა და მე-15 ბოლო ეტაპზე გადასასვლელად ემზადება კომპანია. და შორს აღარ არის ის დროც, როცა კომპანია იქნება ბაზარზე და თავის სიტყვას მსოფლიო ტრანსპორტის ინდუსტრიაში. ჯერ კიდევ შეიძლება ჩვენი კომპანიის აქციების შეძენა. ჯერ ისევ ცენტებად შეგიძლიათ შეიძინოთ თქვენი მომავალი კეთილდღეობა. მაგრამ უნდა გითხრათ, რომ ეს აქციები თანდათანობით ზრდება. მე მოვედი მე-12 ეტაპზე და გაცილებით უფრო იაფი იყო აქციები, ვიდრე დღეს. თანდათანობით, ყოველ თვე თუ არა, ყოველ კვარტალურად მაინც ზრდება ეს აქციები და ეს არის ნორმალური მოვლენა. ეს ასეც უნდა იყოს, იმიტომ რომ ბაზარზე გასვლისას კომპანიის ერთი აქციის მინიმალური, ანუ ნომინალური ღირებულება იქნება $1 და ჩვენ ამ $1-ამდე უნდა მივიდეთ. და აი ეს იქნება ბაზარზე გასვლის გარანტია ჩვენთვის, იმიტომ რომ ასეთი პროგრამა და ასეთი გეგმაა ჩადებული კომპანიის დარეგისტრირების დროს, როდესაც ის შეიქმნა და როდესაც ის დაფუძნდა. ამიტომ სანამ კიდევ შესაძლებელია ამ კომპანიაში მოსვლა, ინვესტირება, აქციების შეძენა, მე მინდა გთხოვოთ, რომ გააკეთოთ კეთილგონივრული არჩევანი. ვისაც ჯერ ეს არჩევანი არ გაგიკეთებიათ, ვინც დღეს სტუმრები არიან აქ და ვისაც თქვენ გადასცემთ შემდგომში აი ამ ლინკს, ამ პრეზენტაციისას, აროდესაც YouTube-ზე დაიდება, ამას მოუსმენენ სხვა ადამიანები, რომლებიც არ არიან პარტნიორები და ინვესტორები და მე მათ მინდა ვთხოვო, რომ გააკეთონ კეთილგონივრული არჩევანი, მიიღონ სწორი გადაწყვეტილება, იაზროვნონ ინვესტორის აზროვნებით, რათა სულ მუდმივად მთელი ცხოვრების განმავლობაში არ გჭირდებოდეთ ყოველდღიური, რუტინული, მუხჩაუშრელი და ჩაუხრელი და დამღლელი შრომა ფულისთვის და ოჯახის გამოკვებისთვის. ეს ყველაფერი არის თქვენზე დამოკიდებული. თქვენ თვითონ გეგმავთ
თქვენ თვითონ ირჩევთ თქვენს მომავალს. ის როგორი იქნება ის? დღეს როგორი იქნება? ხვალ როგორი იქნება? 5, 10 და მეტი წლის შემდეგ. ეს ყველაფერი დღეს წდება. დღეს გვაქვს საშუალება, რომ ჩვენ უკეთესად დავგეგმოთ და უკეთესად წარმოვიდგინოთ ჩვენი მომავალი. აი ამ კომპანიის SkyWay-ს კომუნიკაციასთან ურთიერთკავშირში. და როგორ შეგვიძლია ამ კომპანიაში მოსვლა? ძალიან მარტივი ნაბიჯით. ეს არის რეგისტრაცია. რეგისტრაცია არავის, არაფერს არავალდებულებს. პირიქით, შესაძლებლობა გექნებათ რეგისტრაციის შემდეგ მიიღოთ ძალიან სრულყოფილი ინფორმაცია ნებისმიერ საკითხზე. დაწყებული ნებისმიერი საკითხიდან, თუნდაც იურიდიული დოკუმენტებით, დამთავრებული აქციების პაკეტებით. თქვენი სურვილით, თქვენი შესაძლებლობის ფარგლებში შეგიძლიათ შეარჩიოთ სააქციო პაკეტები, რომელიც აბსოლუტურად ყველა ადამიანზეა მორგებული. მორგებულია როგორც სრულ ბიზნესმენებზე, ისე სოციალურად დაუცველ ფენებზეც კი. არის სოციალური პაკეტებიც კი, რომელიც შეუძლიათ აი ამ ადამიანებმა შეიძინონ და გაიუმჯობესონ თავიანთი ფინანსური მდგომარეობა. აქციები არის $250-დან დაწყებილი, დამთავრებული $150,000 პაკეტებამდე. რა თქმა უნდა, მოქმედებს განვადებას, უკვე 5-წლიანი განვადება მოქმედებს და როდესაც ნებისმიერ პაკეტს შეიძენს ადამიანი, აი ამ პაკეტის წლიანი ღირებულების მეხუთეს გადაიხდის ყოველთვიურად. და ეს შესაძლებლობას აძლევს ადამიანებს, რომ ჩაეტინენ თავიანთ ფინანსურ შესაძლებლობებში. ერთხელაც არ ქონდეთ გადასახდელი ეს თანხა და შესაძლებლობა ქონდეთ, რომ ნაწილ-ნაწილ დაფარონ და შეიძინონ აი ამ კომპანიის ტექნოლოგიის წილები. მე ნებისმიერი, თუნდაც პატარა, თუნდაც ყველაზე მცირე პაკეტის შეძენისას ნებისმიერი თქვენთაგან იქნება მაინც მოგებული. რადგან მთელი ცხოვრების განმავლობაში, აი მეორე, მთელი ცხოვრების განმავლობაში მიიღებთ დივიდენდებს და ამ აქციებს გამოიყენებთ მრავალნაირად. მათ შორის მემკვიდრეობითაც კი გადასცემთ მათ. აღარა მოხსენებობაში რომ შეგიძლიათ გაყიდოთ ან სხვა აქციები და ამადოთ და იყიდოთ ან გააჩუქოთ ან ნებისმიერი მიმართულებით მიმართოთ. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ეს არის დივიდენდების მიღების საშუალება, ყოველწლიური დივიდენდების მიღების საშუალება. მაშას მეგობრებო, მე მინდა რომ დასასრულოს პრეზენტაციის დასასრულოს, მინდა რეზიუმე გაუკეთო ჩემს მონაკოლს. რა არის SkyWay-ს სატრანსპორტო ტექნოლოგია? რა არის SkyWay-ს ტრანსპორტი? ეს არის ინოვაციური ტექნოლოგია. ეს არის მიწისზედა ტექნოლოგია, ჩქაროსნული, უსაფრთხო, ეკონომიური, ადვილად ინტეგრირებადი და ეკოლოგიურად სუფთა ტექნოლოგია, რომელიც დიდხანს იქნება ადამიანთა სამსახურში და ეს იქნება 21 საუკუნის მთავარი ტრანსპორტი, იმიტომ რომ აი აქედან ჩანს ეს, რომ ჯერ არ გასულა კომპანია ბაზარზე, უკვე რამდენი ობიექტი დაიწყო, ზოგი მათგანი აშენდა. მიმდინარე წელსაც 3 ახალი პროექტი და ჩაეშო მშენებლობაში. ხელმოწერისთვის ემზადება 40-ზე მეტი ახალი ობიექტი და ეს არის ძალიან კარგი მაჩვენებელი, რადგან ძირითადად კომპანიები, როდესაც ბაზარზე გადიან, მხოლოდ მაშინ იწყებენ ხოლმე თავისი პროდუქტის დანერგვას და განვითარებას. SkyWay-ს კომპანია, SkyWay-ს სატრანსპორტო ტექნოლოგიის კომპანიას, იუნიცკის კომპანია, ასეთი არ არის. ის ბაზარზე გასვლამდე ავითარებს თავის ტექნოლოგიას, ნერგავს სხვადასხვა ქვეყნებში და ავითარებს მას. ამიტომ ეს გვაძლევს გარანტიას, რომ მომავალში, ახლა მომავალში SkyWay-ს სატრანსპორტო ტექნოლოგიას ექნება დიდი მომავალი და ვინც აი აქ ამ კომპანიაში იქნებიან ინვესტორები, ისინი შექმნიან თავიანთ კეთილდღეობას, თავიანთ ოჯახს შეუქმნიან, მყარ ფინანსურ საფუძველს და არ იქნებათ სადარდებელი. დაუშვათ, თუ როგორ ასწავლონ თავიანთ შვილებს, როგორ იმოგზაურონ სიტყვაზე, როგორ დაისვენონ, როგორ აწარმოონ ბიზნესი.
SkyWay-ს სატრანსპორტო ტექნოლოგია ამის გარანტია იქნება ჩვენთვის. მეგობრებო, მე მინდა ეს ჩემი პრეზენტაცია დავასრულო აი ასეთი ნოტით, რომ აშენეთ SkyWay და გადაარჩინეთ მსოფლიო, გადაარჩინეთ პლანეტა. იმიტომ რომ ორმაგად არის მნიშვნელოვანი SkyWay-ს ტექნოლოგიის განვითარება ჩვენთვის. პირველი და მთავარი ეს არის ჯანმრთელი გარემო, ეკოლოგიურად სუფთა გარემო, სუფთა ჰაერი, სუფთა წყალი, სუფთა მიწა, სუფთა პროდუქტები, სუფთა ჰაერი და სუფთა აი ასეთ ჯანსაღ გარემოში გაცვლილი მომავალი თაობა და მეორე ეს არის ფინანსურად მყარი მომავალი ჩვენთვის, ჩვენი შვილებისთვის, ჩვენი შემდგომი თაობისთვის. და ზოგადად მესამე მხარე არის, რომ თუნდაც ნებისმიერი მგზავრი, ნებისმიერი ადამიანი იმგზავრის კომფორტული ტრანსპორტით სწრაფად გადაადგილდება, დაზოგავს თავის დროს, ყველაზე ძვირფას და ყველაზე ღირებულს დროს და ეს ტრანსპორტი ძალიან გვერდს სიკეთეს მოუტანს თელს კაცობრიობას თელს დედამიწაზე. ამის დავამთავრებ, მეგობრებო, დღეს დიდი მადლობა. დიდი მადლობა, რომ მიყავთ ჩემთან ერთად და მომისმინეთ. კარგად ვწანდებოდეთ. მადლობა. ნახვამდის.